Солидарობა გამომცემლებს და წიგნის დღე წიგნის გარეშე აქციის მიზეზი სასკოლო სახელმძღვანელობის დაბეჭდვასთან დაკავშირებით განათლების სამინისტროს გადაწყვეტილება გახდა, რომლის მიხედვითაც წიგნებს გაერთიანებული სტამბა უფასოდ გამოსცემს. Солидарობის აქციას მწერლებისა და მეცნიერების ნაწილიც უერთდება. Განათლების მინისტრი კი აცხადებს, რომ უწყების გადაწყვეტილება არ შეიცვლება. Ნუცა ტრაპაიძე მუშაობდა თემაზე. Ეს მაღაზია ერთ-ერთია იმ რამდენიმე ობიექტ შორის, სადაც დღეს წიგნები არ გაყიდულა. Წიგნისა და საავტორო უფლებების დაცვის საერთაშორისო დღეს წიგნის საყიდლად მისულ ადამიანებს მაღაზიები დახურული დახვდათ. ფლობელებმა გამომცემლებს სოლიდარობა სწორედ ამ ფორმით გამოუცხადეს. Ჩვენ მაღაზია უერთდება წიგნებთან დაკავშირებულ აქციას, რომლებიც სოლიდარობას უწევთ გამომცემლობებს. Да, დღევანდელ დღეს, წიგნის საერთაშორისო დღეს დაემთხვეს დღე და დღეს წიგნები არ გაიყიდება ჩვენს ფილიალებში. Солидарობის აქციის იდეა მას შემდეგ გაჩნდა, რაც ცნობილი გახდა, რომ სასკოლო წიგნებს გაერთიანებული სტამბა უფასოდ დაბეჭდავს. Გამომცემლების საავტორო უფლებების დარღვევაზე ალაპარაკდნენ და ამბობენ, რომ განათლების სამინისტროს ამ გადაწყვეტილებით ავტორები ძარალდებიან. Გამომცემლები ფიქრობენ, რომ უწყებას ბაზარზე მონოპოლიის მოპოვება სურს. Გამომცემლები, ავტორები, წიგნის მაღაზიები და საერთოდ მთელი მსოფლიო ამ დღეს ზეიმობს, მაგრამ სამწუხაროდ დღეს ჩვენთან დღეს არ ხდება ესე. დღეს ყველა წიგნის უმეტესი წიგნის მაღაზიები გვიცხადებენ გამომცემლებს სოლიდარობას საავტორო უფლების ჩამორთმევასთან დაკავშირებით. Წიგნის დღე წიგნის გარეშე სოლიდარობის აქციას დღეს ბათუმის წიგნის რამდენიმე მაღაზიაც შეუერთდა. Ნაცვლად იმისა, რომ გავეკეთებინა წიგნის დიდი ბაზრობა, წიგნის მაღაზიებიც კი არის დაკეტილი. დაკეტილი არის სოლიდარობის ნიშნად, წიგნის გამომცემელთა სოლიდარობის ნიშნად, წიგნის გამორჩელებელთა სოლიდარობის ნიშნად. Магазиები არ დაუხურავთ გამომცემლებს, კი სოლიდარობას მაინც უცხადებენ. Წიგნის მაღაზია Taxel Biblus-ში სახელმძღვანელოების უფასოდ დარიგებას მიესალმებიან, თუმცა იმასაც აღნიშნავენ, რომ დადებითი ცვლილებები ავტორებისა და გამომცემლების უფლებების უგულებელ ყოფის ხარჯზე არ უნდა ხდებოდეს. Მუშაობა არც მაღაზია Taxel წიგნის სახლს შეუწყვეტია. Გადაწყდა, რომ ბიბლუსი არ უერთდება, მაგრამ აუცილებლად უშუალოდ უერთდება თეორიულად. Უცხადებს სოლიდარობას აუცილებლად ავტორებსაც, მაგრამ სახელმწიფოს პოზიციაც მისაღებია ჩვენთვის. Გამომცემლებს სოლიდარობას მწერლებისა და მეცნიერების ნაწილიც უცხადებს. განათლების სამინისტროს პოზიცია კი ცნობილია. მინისტრის განცხადებით მოლაპარაკებები გამომცემლებთან გრძელდება, თუმცა სახელმძღვანელოების უფასოდ დაბეჭდვის საკითხი გადახედვას არ ექვემდებარება. Протестის მიუხედავად წიგნის საერთაშორისო დღე აღნიშნეს საშუალო აღსრულების დაწესებულებებში. სამინისტროს წარმომადგენლებმა პოეტებთან და მწერლებთან ერთად პატიმრები მოინახულეს. ციხის ბიბლიოთეკას კი საჩუქრად წიგნები გადასცეს. Სულ მთელი საქართველოს მასშტაბით 19 საშუალო აღსრულების დაწესებულებაში 10,000-მდე ახალი წიგნი შეგროვდა. 1000-ობით მოქალაქემ ამ ერთი თვის განმავლობაში გადასცა თავის წიგნების საშუალო აღსრულების სისტემას და ჩვენ განვახლეთ ბიბლიოთეკები ამ წიგნებით. ხელმისაწვდომობა დღეს არის უკეთესი, მათ შორის ჩვენ შევავსეთ წიგნების ფონდი და განსაკუთრებული აქტივობა იყო ქუთაისში, ზუგდიდში, ბათუმსა და თბილისში მოსახლეობის მხრიდან. დღეს საპატიმროში ქალბატონებს გავესაუბრეთ, მოვისმინეთ შესანიშნავი ლექსები, შემოქმედება, რაღაცა შტაბესტილებები გაუზიარეთ ერთმანეთს, დავგეგმეთ კიდეც, რომ აქ დავდგათ მათთან ერთად პიესები, ვაჩვენოთ კიდეც ერთმანეთს, კიდევ გავაცნოთ ჩვენი შემოქმედება. მიხარია, რომ ესეთი შეხვედრები რაღაც გახშირდა, იმიტომ რომ ალბათ ყველაზე დიდი მეგობარი, ყველაზე დიდი მხარში, მდგომი დღეს არის წიგნი ადამიანისთვის. ის არის თავისუფლებასთან დამაახლოებელი.